ეხლა მინდა უბრალოდ ერთი იმერილი ბებო განახოთ. აი ნაღდი იმერილი რას ნიშნავს? აი ნაღდი იმერეთი, აი ხო არიან ეხლა ბევრი აი წამოვიდა თბილისში, იქ დატოვეს სახლები, ბებოები, რაღაცები, მაგრამ ერთი ბებო ეტყობა თავის აივანზე დგას და გადაყურებს თავის საყვარელ იმერეთს და ნახეთ რა რა მაგარი ვიდეოა რა. ციცინო, აი ესეც შენი მონატრებული საბე, შენი კოპწია. საბე და იმერეთი, იმერეთში. ოქტომბერში თუ ჩვენ მხარეს ჩაგივლია, შეამჩნევდი მიმოვნეულს მინდორველად. პაწაწინა მარჯნისფერი ყვავილია, იმერეთში ეძახიან საპოვნელად. შევხედე და მიგნიე იგი მკერდზე, ჩემს გულშიაც მიუჩინე მღუდროვინე. გენაცვალე სხვა საუნჯეს მე არ ვეძებ, რადგან ჩემო შენი გული მაპოვნინა. მიუმღერე? აჰა. ყოჩა, ყოჩა. მაგარი ბებო არ არის, აი კი რა, მიუმღერე და აჰა. მაგარია. სიმღერით უფრო მეტ სიტყვის ვიდრე არა, რა, ეს ვიდრე მეც სიტყვის ყველაფერზე, ვიდრე მთელი ეს რუსთაველის სასტავი რა. 100%. კაი, ეხლა გავუშვათ მაგარი ბავში, აი მაგარი კახელი გოგო რა, ნახეთ რა, ნახეთ შეიძლება რა, აი მაგარი ბავში. და ამაში ხდე ლალამაზია და პირის უყურე რას მიგავს? ლალამაზი ხარ? ლამაზი კი არა მოგვითხრობნე. არა უშო. ხელს უყურე დედი. უყურე რაღა დამრჩა. უყურე. ისე ამას რა ლექსი შეეფერება? აბა. ანა კარანდაძეს ლექსი, რამის სახლში შემოიჭრას, თუ და რამის თავაზე გადამისვას ხელი. აი, შეეფერება დედი. დაილოცე შენც და შენი მამგონიც დაილოცოს. ვაიმე. კაია დედი, უგემრიელესია. გიყვარს? კი, მიყვარს, აბა რა. თან შეხდე როგორ შავებია. ტა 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 ტა. მაგარი ბავში. თან ის კადრი მომეწონა რა, ერთ კადრში ეს თუთა ხომ მიტანეს, უნდა ეკოცნა, საკოცებს შემოეჭამა. შემოეჭამა. ძალიან მაგარი ბავშია და კარგით, ეხლა მინდა ძალიან მაგარი ლექსი გავუსვა ჯასუქ ჩარკვიანის, აი ერთი ჩემი უსაყვარლესი ლექსი რა და თვითონ რო კითხულობს რა და ეს გავუშვათ რა თუ შეიძლება რა. როცა დაიწყებს წყარო საუბარს, მზეს რომ მისწდება ირმის ბღავილი, შემოასყდება როცა ალუბალს, მუხლზე კაბა და გულზე ყვავილი, როცა კვირტები აფეთქდებიან, მთებს გადიფრენენ ფრთების კაცუნით, როცა ირმები დაფეთქდებიან მზეს შეხედავენ რქებში ჩაწურვილს, როცა მერცხალი ზეცას შეუტევს, როცა მიწაზე მზე და დარი დგას, ირემი აპრილს კარებს ჩაუნტვრევს და ატმის რტოებს რქებად დაიდგამს, როცა მზე მინდვრებს კალთებს დაუცლის, საგვირილოდ და საენძელო და ირემი ირემს ბალას გაუწვრის და რქას მიურწყამს სადღეგრძელო და როცა ძეწნები ატერდებიან და აკოცებენ ვაზებს ხარდნები, შევხედავ ზეცას, ნატურის თვლებიანს, ავტირდები და ავხარხარდები, მოიგონებენ წარსულს მკვიდრები, ამობუნდება ქვეყნად ყველა მთა, გავდიადდები, გავსულდიდდები და ავენთები მამულს კელაპტრად, დავდგები ცერზე, როგორც ავაზა. ერთს გადავხედავ დღეებს გაფრენილს, მერე მოვკვდები ისე ლამაზად, ვით დაიბადა ეს ყველაფერი. რა მაგარი ლექსია რა, აი არ ვიცი რა. კარგით, ეხლა მოდით, ეხლა მინდა უბრალოდ განახოთ ხასიათი რა, აბსოლუტურად ხასიათი რა, აი პატარა ბავშვებში როგორი ხასიათია, საერთოდ სპორტზე რო დადიან, ფეხბურთზე რო დადიან და აი რა შემართებით დადიან და აქედან შეგიძლია გამოვიტანოთ იმის ანალიზი, რომ 5 წელიწადში და უფრო მეტში, აი ძალიან მაგარი გუნდი გვეყოლება, ეს მგონია რა. აი იმხელა მოტივაცია აქვს ბავშვებში. აი პატარა ვიდეო გავუშვათ რა, ძალიან მოვეწოდა რა. რა ეხო ეთყობა კოჭებში.